სამშობიერო სახლის დირექტორს ჯუმბერ გოგიაშვილს და მის მეუღლეს კორონავირუსი დაუდასტურდათ ამის შესახებ ინფორმაციას დიანიუს ჯავრცელებს საინფორმაციო სააგენტოს ცნობით გოგიაშვილი ამ ეტაპზე მკურნალობას გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი სტაბილურია რაც შეეხება ინფიცირების წყაროს როგორც ექიმი ამბობს უცნობია თუმცა გოგიაშვილი ვარაუდობს რომ მას კორონავირუსი სამედიცინო დაწესებულებაში ან კოვიდ-19-ით ინფიცირებული მეზობლებისგან გადაედო ამ ეტაპზე კორონავირუსი სამშობიერო სახლის კიდევ ორ თანამშრომელს აქვს დადასტურებული. Როგორც კლინიკაში აცხადებენ, სამშობიერო სახლში სადეზინფექციო სამუშაოები მუდმივად ტარდება და ისინი ითვალისწინებენ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემულ ყველა რეკომენდაციას. ბატონო ჯუმბერ, გავიგეთ, კორონავირუსი დაუდასტურდაო და გვაინტერესებს თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია. მადლობთ, ცოტა უკეთესობისკენ ვარ. ჩემ მეუღლეს ჩემთან ერთად არის გოსპიტალში ამჟამად. სიმპტომები ჰქონდათ? სიმპტომები ჰქონდა სიცხეები და ხველა. კონტაქტი როგორ არ ჰქონდა. ბოლოს გავაკეთე, საკეისრო და იმას აღმოაჩნდა შემდგომში კოვიდი. პაციენტს შორისა ამას გარდა მეზობლებსაც. ჩემ მეუღლემ მეზობელს გადაუცხა ხსნარი. და იმას აღმოაჩნდა თელოჯებს კოვიდი და იქიდან დაიწყო ყველაფერი ეს.